მოგესალმებით ჩემო მეგობრებოთ, აროსარხის სტუმრებოთ, აროსარხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით აროსარხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება ნათელი ენერგიების წარო, ნათელმხედველის წარო, ასე ვთქვათ. Ასე თემაზე, რამდენიმე კითხვა რომ ვამზადე, რამდენიმე შეკითხვა. Და ამ შეკითხვების საფუძველზე გაგიშლით დაროს და მოგაწოდებთ ინფორმაციას. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე და მომისმინეთ, ესე იგი, ვკითხულობ კითხვებს. Როგორ ხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში? Ეხლანდელ სიტუაციაში როგორ ხედავთ? Როგორ გეხმარებათ სამყარო? Რა გზით მიდიხართ? Რა გზას გადიხართ? Რა გზას გთავაზობთ სამყარო? Რას მოგიტანთ თქვენი არჩეული გზა? Საინტერესოა, ხო? Აი, რაღაცა გზას ადგეხართ, ხო? Აი, რას მოგიტანთ ეს გზა? წინასწარ რომ იცოდეთ. Საინტერესოა. Და ამასთან დაკავშირებით თქვენ გეტყვით ტარო, თუ რას მოგიტანთ აი ეს გზა? Რას თქვენ ჯერ არისით იცის ტარო? Რას მოგიტანთ თქვენი არჩეული გზა? Კი ბატონო, ეს ავიგეთხე, როგორ იქნებით, თუ სამყარო შემოთავაზებული გზით ივლით? Აი ესე. Მოგესმით, როგორ იქნებით, თუ აუხვევთ თქვენს გზას და სამყარო შეთავაზებული გზით ივლით? Აი ესე. Აბა ვნახოთ ერთი, რას მოგიტანთ თქვენი გზა და სამყარო შეთავაზებული გზა. Პირველი შეკითხვა, როგორ ხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში? Როგორ ხედავთ თქვენ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში? Სამ-სამ არკანს ამოვიღებ, რომ უფრო სრულყოფილი და სრული ინფორმაცია იყოს. Ერთი არკანი მაინც არ იძლევა ისეთ სრულდაღმა ინფორმაციას. Როგორ ხედავთ თქვენ ამ სიტუაციაში? ამ სიტუაციაში თქვენ ხედავთ ასეთნაირად, ნახეთ, თქვენი ემოციები ჩანს გრძნობებთან დაკავშირებით. Დიახ, ადრე თუ ძალიან ისე კარგად ბედნიერად იყავთ, ეხლა ცოტა არ იყოს, ხელიდან გეფცქნებათ, ხელიდან მიდის ეს რაღაცა ბედნიერება და ამას განიცდით. Და ეს თქვენი განცდები არის პირდაპირ დაკავშირებული გრძნობებთან, რომანტიულ გრძნობებთან. გაჩვენოთ, აი ნახეთ, ტარო ხო ლატარის პრინციპით კი არა და რებუსის პრინციპით იკითხება. ნახეთ, თქვენი ემოციები და რომანტიულ ურთიერთობასთან დაკავშირებით, პარტნიორის დაკარგვასთან დაკავშირებით, ან პარტნიორთან დაკავშირებით, მოდით ასე ვთქვათ, დაკარგვა არ გვინდა. Იმიტომ რომ პარტნიორის დაკარგვა არავის არ უნდა და ამიტომ ესე ვთქვათ, რომ ურთიერთობასთან დაკავშირებით, აი ესე. Ესე იგი, ეს პირველი შეკითხვა. Როგორ გეხმარებათ თქვენ სამყარო? Ეს აქ იყოს. Აი სამყარო როგორ გეხმარებათ თქვენ ახლა აი ამ სიტუაციაში? Როგორ გეხმარებათ სამყარო ამ სიტუაციაში, ნახოთ. თქვენ სურვილებს ძალიან მიყვებით. სურვილებსაც მიყვებით, სურვილები გიმორჩილებთ და თან ამავე დროს ამ პიროვნებაზე თქვენს პარტნიორზე ხართ რაღაცა ისეთ გაძლიერებული, თითქოს იმორჩილებთ მას, როგორც მარიონეტული თოჯინა ისე ათამაშებთ. თქვენ ძლიერი ხართ ამ ურთიერთობაში. Როგორ გეხმარებათ სამყარო? Ნახოთ. Სამყარო გეხმარებათ ასეთნაირად, რომ თქვენ უბრალოდ რაღაცნაირად საკუთარი თავის რწმენას გაძლევთ, გაძლიერებთ სამყარო. Და იცით რა არის, მინდა გითხრათ, რომ აი ეს რწმენა და ეს გაძლიერება სულ არ არის საჭირო ამ ურთიერთობაში. ეს არ არის თქვენი ურთიერთობა. Და სამყარო და ნუელით, ნუ რაღაცას სიკეთებს ნუელით, იმიტომ რომ სამყარო ხელს არ გიწყობთ. არ გიწყობთ ნამდვილად ხელს. ეს თქვენ თუ ხართ გაძლიერებული ამ პიროვნებაზე და მარიონეტივით ათამაშებთ, ეს არის თქვენი მატერიალური ხორციელი მხარდაჭერა და არა სამყაროდან მხარდაჭერა. სამყაროდან მხარდაჭერა ჩანს ასე, რომ ეს არის ცოტა გადამეტებული ვნებები, გადამეტებული საკუთარ თავში დაჯერება, თვით დაჯერებულობა, პატივმოყვარეობა და კიდევ რა გითხრათ. Და თქვენ მოგწონთ სხვისი მანიპულირება. Აი რაღაც ესეთი.
ხო, ესე იგი. Რაგზით მიდიხართ? Რაგზით მიდიხართ? Გავაგრძელოთ, ამებს არ ვკრიფავ, იყოს აქ. Რაგზით მიდიხართ, ნახოთ, თქვენი არჩეული გზა. Თქვენი არჩეული გზა, შევხედოთ ერთი. Დღეს. Დღესდღეობით თქვენ ხართ რაღაც უკან დახეული. Უკან იხევთ და ფიქრობთ, რომ ეს ადამიანი მე არ გამომადგება. Ყვილა ვცდილობ ამ ადამიანის ჩემს გვერდით ყოლას, ვინაიდან ამ ადამიანს აქვს სხვა გზა, სხვა მიმართულება და ეს ჩემი ახირება ამ პიროვნებასთან დაკავშირებით არის ის, რომ მე მასზე ვარ დამოკიდებული, რომ ის, რომ მის მიმართ მე მაქვს რაღაცა გრძნობა და მასთან ვარ მიჩეული. Ნუ რაღაც აი ესე ესეთი აზრები გაქვთ გესმით და სინამდვილეში ეს პიროვნება მოიაზრება, რომ უკვე თითქოს გადის, გასვლა უნდა ამ ურთიერთობიდან, მაგრამ თქვენ რაღაც ეფღა უჭებით, გინდათ კიდევ შეინარჩუნოთ, დატოვოთ. Მოდით ნახოთ ერთი, შევეკითხოთ სამყაროს, მოსწონს ეს თქვენი მონდომება, რომ ეს პიროვნება იყოს თქვენს გვერდით? აბა ნახოთ. Სამყაროს მოსწონს ეს თქვენი მონდომება? Მინდა გითხრათ, შემოკარგო, რომ ეს თქვენი მონდომება თქვენ დაგაზარალებთ მატერიალური მიმართულებით. რატომ? იმიტომ, რომ თქვენ ძალიან დიდ ენერგიას დებთ აი ამ ურთიერთობაში ფიქრებით. Ფიქრები კოლოსალურ ენერგიას გვართმევენ, კოლოსალურ ენერგიას. ეს დაიმახსოვრეთ. Რამდენჯერ ქონიათ შემთხვევა, გაიხსენეთ დილით, რომ გაგიღვიძიათ და გითქვამთ, რომ აი მე რა დაღლილი ვარ, ას სიზმრებში ვიყავი სულ. Დიახაც, აი სიზმრები არის ფიქრები და აი ამ ფიქრებით ადამიანი კარგავს ძალიან დიდ ენერგიას. Ზოგჯერ ფიზიკურ მუშაობაზე დიდი ენერგია იხარჯება ფიქრებში. Თქვენ ამ ადამიანზე გეფიქრებათ ძალიან ძალიან. ძალიან გეფიქრებათ. აი, რომ ელოდებით რაღაცა გამონათებას. Ვნახოთ ახლა, მე ვფიქრობ, რომ სამყარო თქვენ არ გიწყობთ ხელს. Და კიდე რისი თქვა მინდოდა, ეს ფიქრები თქვენ ვინაიდან და რადგანაც ძალიან დიდ ენერგიას გართმევთ, ზარალდება თქვენი მატერიალური მხარე, თქვენი ფინანსური მხარე. აბა ნახოთ ერთი, როგორ ხედავთ თქვენ ეს ყველაფერი, რომ დაწყნარდება, ნუ ეს ადამიანი ან გავა, ან რაღაცა ისეთ ერთ დონეზია, თქვენი მატერიალური კეთილდღეობა ჩანს მომავალში, დამშვიდებით, დაწყნარდებით და ასე ვთქვათ, ამოვა ჭაობიდან თქვენი მატერიალური საკითხები და გადარჩება. ხოლო რაც შეეხება, მოდით, რას მოგიტან თქვენი არჩეული გზა, შემდეგი შეკითხვებზეთია და ვუპასუხოთ კონკრეტულ შეკითხვას. Რას მოგიტან თქვენი არჩეული გზა? Მოდით, ნუ დავაკონკრეტებთ ეს გზა პირადი საკითხები იქნება თუ რა იქნება. ზოგადად საერთოდ თქვენი არჩეული კურსი, თქვენი არჩეული გზა, რას მოგიტანთ? თქვენი არჩეული კურსი, თქვენი არჩეული გზა, რას მოგიტანთ? Თქვენი არჩეული გზა მოგიტანთ დიდ სურვილს, მაგრამ ფიქრები არის ნოსტალგიური, ვინაიდან ის აღარ დაბრუნდება, რაც იყო წარსულში. ხო გესმით? თქვენი სურვილი, თქვენ ძლიერი ჩანხართ, ცეცხლოვანი ენერგიები, მაგრამ ფიქრები წარსულს უკავშირდება, წარსულს. ამიტომ აკონტროლეთ თქვენი ფიქრები, ჩემო მეგობრებო. Პიროვნება, რომელზედაც თქვენ ფიქრობთ, ეს პიროვნება ფაქტიურად როგორც ენერგოვამპირი ისე ჩანს, თქვენგან იღებს ენერგიას. Შეიძლება ეხლა თქვენთან არ ცხონდეს ურთიერთობა, მაგრამ თქვენ რომ მასზე გეფიქრებათ, ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ თქვენ უგზავნით მას ენერგიებს და ამ ენერგიით იკვებება. ენერგოვამპირი, ტიპიური ენერგოვამპირი. Შემდეგ როგორ იქნებით თუ სამყარო შეთავაზებულ გზას გაითვალისწინებთ და ივლით? აბა ნახოთ ერთი, სამყარო რა გზას გთავაზობთ? Რა გზას გთავაზობთ სამყარო? ნახოთ. სამყარო გთავაზობთ გადასარევ, სასწაულ გზას.
ჯერ ფინანსური კეთილდღეობა, ხოლო შემდეგ ამას მოყვება თქვენი პირადი საკითხების დალაგებაც. გაჩვენოთ, აი ნახეთ, სამყაროს შემოთავაზებული გზა. Anu tkuen uari unda tkuat tkuen arceul gzaze, im pirovnebaze vizedat pikropt, da, shetsvalot kursi, tlianat gadaertot tkuen materialul sagitxebs, tkuen samsakhurs tu ratsaris, biznesi tu ase shemdeg, nakhet rogori tsarmatebuli gzagelodebat, da zalian strafi tsarmateba tan minda gitkhrat. Ai, qvelaperi es rom mogvardeba, qvelaperi es rom moceserigdeba, mere gamosdeba, ase vtkuat, tkueni partniori. Tkueni partneri didi gznobebit, didi siqvarulit. Qvelaperis aks, rogorc etqoba tkuen tskhovebashi tavisi dro. Da tkuen daargviet es algoritmi, imito ro tkuen dagiqziat, ase vtkvat, siqvarulit urtiertoba da gindat ro ekha paralelurat materialur sagitkhebits mogvarde, es isi ar xteba. Imito ro svadasva energetikuli arxebi qvebavs ai am situatsieps. Პირველი energetikuli da მეორე კვებავს ურთიერთობას, სექს, პირად საკითხებს, ხოლო მესამე, მეოთხე კვებავს მატერიალურ საკითხებს და ფინანსებს. Თქვენ თუ თლიანად გადაერთვებით პირველ მეორე არ მეორე energetikul არხზე, ანუ სიყვარულზე და სექსზე, მაშინ აუცილებლად დაგიზარალდებათ მესამე და მეოთხე energetikul არხი, ფინანსების არხები. Ასე რომ თქვენთვის აი ეხლა პრიორიტეტული არის მესამე და მეოთხე არხის, ასე ვთქვათ, განვითარება და რაც შეიძლება მეტი ყურადღება. Მედიტაცია ჩაატარეთ და გადაიტანეთ ყურადღება მესამე და მეოთხე არხს, მეოთხე რა ქვია მას. მესამე და ერთი წამით, ხო, მესამე და მეოთხე ენერგეტიკული არხი. კი ბატონო. Ai ase ce mu cargebo, ese ghi ciun ganui hilet e situația, da, ese ghi rogor credat samcaro, ehlandem gumareu bașii. Ehlandem gumareu bașii, tu când credat ai ase tnairat, ghepi crebat congratul pirovni baze, romul sa s-a sutcat iger, tragat sa marțu hebit, rogindat rom arțavides, gindat rom ihos, magram minda ghitrat rom ai espirovne ba aris, tu când scorba și rogor smovlenili energo vampiri, mitoro. Uniato, ragaza bla bla bla, ai ese tipi rovneba, romeți cu un argamogat gebat. Da, mitom mihedet cu un sakmienobas, imitor ger ai materialuri cu un etiltreoba, mogitant pets. Materialuri cu un etiltreoba. Gamuceba es pirovneba. Ai ese. Tu gindat șevechit hot, etiori șevechit hot. No, ramdenat seriozul ikneba, pirovneba stan. Gatsnoba, da, hloeba, da, ase shemdeg. Apam nakhovt. Ak isev chans finansuri ketildgeobis fonze. Fonze da es pirovneba. Es pirovneba pirikit tken shegitsqobt khels, rom iqot tsarmatebuli. Ai nakhet. Tasebis tuzic amovida, ძალიან დიდი გამარჯვება, დიდი კმაყოფილება, იმდენად დიდი კმაყოფილება ამ პიროვნებასთან ურთიერთობით, რომ აი პირდაპირ გადმოდის, ხო ხედავთ, აი რაღაც ესეთი მეტაფორული გამოსახულება, თასიდან გადმოდის ეს წყალი და წყალი არის დაროში გრძნობები, ემოციები. ძალიან დიდი კმაყოფილება, აი ამ პიროვნებისგან, აი ამისგან. Აი ესე შემოკარგები. Გამოხატეთ თქვენი შთაბეჭდილება, შეაფასეთ ვიდეო. Ეს იყო საჯარო გაშლა თქვენთვის და ვისაუბრეთ ასეთ თემაზე, როგორ ხედავთ სამყარო ეხლანდელ მდგომარეობაში, როგორ გეხმარებათ, რა გზით მიდიხართ, რა გზას გთავაზობთ სამყარო, რას მოგიტან თქვენი არჩეული გზა, როგორ იქნებით თუ სამყარო შემოთავაზებულ გზას გაივლითო. Აი ესე ჩემო მეგობრებო, გექნებათ წარმატებაც და გექნებათ ბედნიერებაც პირად საკითხებში. Tu tavs შეიკავებთ, tu არ აჩქარდებით და tu მიიღებთ სამყაროდან რჩევებს. Რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლის სურვილთათვის, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. Და ამირეკეთ WhatsApp-ში, Viber-ში, Messenger-ში, Skype-ში, Telegram-ში.
სადაც გნებავთ, დამირიგეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე. თქვენივე ჩართულობით. Ამ ინფორმაციებით თქვენ იქნებით გაძლიერებული, გაწონასწორებული, დამშვიდებული და შეიარაღებული. Გეცოდინებათ, როდის როგორ მოიქცეთ, ვინ შემოუშვა თქვენ ცხოვრებაში და ასე შემდეგ. Minda gizuvot ჯანმრთელობა, bedinireba, kargat qopna da ghtishetsevna konodet. Momaval shekhvedramde.